Polțrebis განმავლობაში სახელმწიფო მნიშვნელოვანი ფუნდამენტური ნაბიჯები გადადგა ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვრისა გენდერული თანასწორობის მიღწევის კუთხით, თუმცა შესაბამისი კანონმდებლობების, პოლიტიკის, პრაქტიკის და ინსტიტუციური გაძლიერების მიუხედავად რჩება საკითხები, რომელიც საკვანძოდ მნიშვნელოვანია, მათ შორის ქალების ეკონომიკური გაძლიერება, ქალების პოლიტიკაში უფრო მეტად ჩართულობა, ამავდროულად ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა და ყველა ის საკითხი, რომელიც აღნიშნულ კონცეფციაში არის განხილული. Tânămitorii standardele, dar atunci tavaria. Săcătulos Constituției, șeseba misătaris, da inițierebuli, șe găxenetrom. Săcătulos Constituției, smetertmete muhligoa uneparom. Săhamte pozrunul cap. Tânăbar uplebeps, dar atunci tavaria. Șesadzleblebeps, atsebise de calebis tui. Săhamte poigeps, gan săcutrabul zomeps, atsebise de calebis. Arsebiti tânăstorobis uzrunul sa opat, da utânăstorobis agmusabxrala. Tam avdraulat mi da gitxratrom. Აღნიშნული დოკუმენტი არის კონცეფცია, ეს არ არის კანონი, აუცილებლად ასე თქვა შესასრულებელი, ეს არის დადგენილების ფორმით მიღებული საბოლოო ჯამში მიღებული დოკუმენტი, რომელიც გამოხატავს ძირითად სულისკვეთებას, რომელზეც შემდგომ ასე თქვა სასურველია, რომ კანონმდებლობები დაშენდეს და იდეაში განაპირობებს ძირითად ასე თქვა ტენდენციებს და მიმართულებებს. ქაბატონინო, ერთი ესეთი კითხვა მაქვს, ბევრი კითხვა მაქვს, მაგრამ ესეთი კითხვა მაქვს განსაკუთრებულად რაც მაღელვებს. Ფაქტიურად, ანუ ესეთი წერია, რომ გარდა ზოგადი უფლებრივი თანასწორობისა, არსებითი თანასწორობა გულისხმობს იმას, რომ შედეგებიც ფაქტობრივად რაღაცნაირად თანაბარი დადგეს. Მე მაინტერესებს ამ შედეგებთან დაკავშირებით, რა იგულისხმება, რა ტიპის შედეგები იგულისხმება თანაბარი და რა მასშტაბი, ანუ რა საზღვარია, როდესაც მაგალითად თუ რაღაც მივახწევთ, მაშინ ჩვენი კონცეფცია იქნება წარმატებული და ჩაითვლება, რომ რაღაც კარგად იმუშავა. Ან მიზანი მიღწეული, ანუ რა არის ის პრაქტიკული შედეგი, რომელსაც თქვა ამისგან ველოდებით. მეორე კითხვა მაქვს, თავად გენდერთან დაკავშირებული, ესეთი რომ ანუ თელ სოფლიოში როგორც ის აი ძამ ისეთი ბევრი გენდერი არსებობს, სხვადასხვანაირი მიდგომა. აი ჩვენ სადამდე ვართ მისულ? აი მე რო ვთქვა, რომ სიტყვაზე ღამე მოვიფიქრე მეთქი, რომ სხვა გენდერის წარმომადგენელი და გთხოვოთ, რომ პატივისცემთ ჩვენს ღამე მოფიქრებულ გენდერს. აი რასაც როდის უნდა დამეთანხმოთ და როდის არ უნდა დამეთანხმოთ, ეს მაინტერესებს. Რამდენად მაგალითად კიდე მესამე კითხვა მაქვს ზოგადად, რომ აი ესეც საკითხებზე, მაგალითად ისეც საკითხებზე, რომელიც მე მაინტერესებს ხოლმე, ეკლესია ძალიან ხშირად გამოდის ხოლმე და კომენტარებს აკეთებს და აი ამ თემაზე, რომელიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო უნდა იყოს მორალურ ჭრილში რომ განვიხილოთ და ფილოსოფიურ ჭრილში რომ განვიხილოთ, თუ ჰქონიათ ზოგადად სასულიერო იერარქებთან საუბარი და ისინი როგორ უყურებენ აი ამ ტიპის მიდგომას ადამიანის მიმართ? მადლობა. თანამედროვე მსოფლიო და განვითარებული ცივილური მსოფლიო შეთანხმდა, რომ გადავედით უკვე იმ ეტაპიდან, როდესაც უფლებრივ მდგომარეობაზეა საუბარი ქალებისთვის. ანუ დიდი ხანია გავიარეთ ის, რომ ქალებს არჩევნო უფლება აქვს და ის საბაზისო უფლებები, რაც აქვთ ქალებს, რომ დაუბრუნდეთ და რაღაცა ბევრი მიმართულებით უფლებრივი მდგომარეობა გამოჯობესებულია. რაც გულისხმობს არსებითი თანასწორობა და სწორედ იმიტომ მოვიტანე მე კონსტიტუციის ჩანაწერი, სწორედ კონსტიტუციაში არის ჩადებული არსებითი თანასწორობა, რაც გულისხმობს არამხოლოდ მათ უფლებრივ შესაძლებლობებს, არამედ მათ ფაქტიურ მონაწილეობას და რეალურ ჩართულობას და ასევე შედეგებზე ორიენტირებულ თანასწორობას და არამხოლოდ ის, რომ პირობითად პარლამენტში შესაძლოა რაღაცა ოდენობა ქალების იყოს, მაგრამ ისინი სრულიად იყვნენ გამოდგლეჯილი, ანუ გადაწყვეტილების მიმღები პროცესებიდან, არამედ პირიქით, ანუ ქალების ჩართულობას თუ საუბრობ და კვოტირებაზე, რა თქმა უნდა, იგულისხმება, რომ კვოტირება უნდა მოიტანოს მათი უფრო მეტად ჩართულობა გადაწყვეტილების მიმღებ ასე ვთქვათ პროცესებში. ასევე მინდა დავაყოლო, რომ რა თქმა უნდა, როგორც წინა კომიტეტზე თქვენს კოლეგასთან ასე ვთქვათ დისკუსიისას ახლაც ვიტყვი, რომ ჩვენ და თქვენს პოლიტიკურ პარტიას, რა თქმა უნდა, იდეოლოგიური სხვაობა გვაქვს. თქვენ ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, ორგანულად ეწინააღმდეგებით, ანუ ქალებისთვის გაძლიერების პოლიტიკას, არ გულისხმობ, რომ მათ უფლებრივ მდგომარეობას ეძლიერებით, რადგან თქვენ იყავით პარტია, რომელმაც ჩახსენით ქალების იდან იმისთვის, რომ მომდევნო მეოთხე წევრი პარლამენტში თქვენი მხრიდან არ შემოსულიყო ქალი და შემოსულიყო კაცი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს იდეოლოგიური ობსკრული ჩვენ შორის არსებობს და ისიც, რომ ჩვენ წარმოადგენთ გარკვეულწილად, ანუ ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობის ხმას, გარკვეულწილად აი ამის თქმის საშუალებას გვაძლევს, რომ დიახაც, უმრავლესობის დაკვეთა არის, რომ საზოგადოებრივ ცხოვრებაში უნდა იყოს ქალების და კაცების თანაბრად ჩართული და ის სპეციალური ზომები, რომელიც აქ არის მითითებული, რა თქმა უნდა, აი ამ მიზანს ემსახურება. ახლა უფრო დეტალურ შეკითხებზე გადავალ. თქვენ იგულისხმეთ, ან გენდერის განმარტება და მათ შორის ქესის განმარტებაც, ბატონმა
Ladom, tkva, pirueli, minda githrat rom am koncepciashi ra ganmartebebits aris gaketebuli aris mkholod da mkholod am koncepciis miznebistvis da es koncepcia ar aris kanoni es aris galkoltsilat as tkvat statementi anu ganatskhadi ragatsa sakitkhebtan dakavshirebit nebismieri ak motanili sakitkhi ditsilat regulirdeba kanonshi da kanonebit da es ar aris chvens mier mogonili ragat sakitkhi da rogorts uko githarit igi ephuzneba konkretul saertashoriso valdebulebs romsa cheuvertit matchoris an gargoulat utrireba rom ert dges gaiguizet da ragatsa sva genderis tsarmadgenlat tulit tkens taws an diah kitkva rats iqo ro pativissemas imsakhurobs tu ara nebismieri adamiani imsakhurobs pativissemas da me ar var imis momkhre rom miukhedavt imisa ro ramdenat gijurits sheileba ar unda iqos mis idea vinme upativissemlot moekts'es da es aris gargoulzilat ragatsa isti solidaruli da zalyan ganvitarebuli sazogadobis printsipi magram ert dges tken rom gaiguizet sakartveloshi shegizliat tu ara genderi sheitsvalot ese ar khdeba Da, ძალიან გთხოვთ ამ თემას ესე უტრირებულად ნუწაიღებთ. ეკლესიასთან დაკავშირებით, ანუ კონკრეტულად თუ გაინტერესებთ ჩემი დამოკიდებულება, მე რელიგიური ადამიანი ვარ, ვიცით რომ ასე ვთქვათ, ახლა ჩემს გამოსვლას თქვენ შეეცდებით, რომ შემდგომში რაღაც სხვანაირად ასე ვთქვათ, გადაიტანოთ. Რა თქმა უნდა, მე მაქვს და პატივცემ იმას, რომ საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა არიან ქრისტიანები და შესაბამისად იდეოლოგიურ ჭრილში თავისთავად ანუ ჩვენ ყველა ამ იდეოლოგიის ფარგლებში მოქმედებთ და მე სწორედ ჩვენი ასე ვთქვათ, რელიგიური იდეოლოგია ia მიგვანიშნებს რომ დაიყოთ მაქსიმალურად ტოლერანტულები და შემწყნარებლები და არაკაც მოძულეები ასე თქვა და აი ეს არის ძირითადი პრინციპი რომელზეც თუნდაც ეს კონცეფციაც არის დამკვიდრებული და ამავდროულად თუ უფრო დაზუსტებით გაინტერესებს დიახ მე მქონდა ასე თქვა ცურვილი საპატრიარქოს წარმომადგენელთა შეხვედრის გარკვეულწილად ანუ ჩემი მხრიდან ეს ცურვილი რაღაც სხვადასხვა პროცესებიდან გამომდინარე იქნა დროებით გადადებული, მაგრამ აუცილებლად მე არანაირი წინააღმდეგობა არ მაქვს სხვადასხვა საკითხების მათთან განხილვის და მათ შორის სურვილი მაქვს აქტიურად თანამშრომლობის. ამიტომ ძალიან გთხოვთ ამ საკითხსაც შესაბამისად ასე ვთქვათ მოეკიდოთ და შემდგომში გაიტანოთ. ქალბატონი, ეხლა დავაზუსტებ. Ესე იგი, მე როდესაც გულისხმობდი წერან ეკლესიაზე სულად განსხვავებული რამები გულისხმობდი და ქალბატონმა თაკომი გულისხმა. Ანუ სხვა ნახეთ რა შესაძაქმე მე არ ვიცი თქვენ როგორ უყურებთ ჩემს იდეოლოგიას რა განსხვავებია ჩვენ შორის ჩვენ ამაზე არ ქონია სამწუხაროდ ბევრი დრო რო გვესაუბრა ერთმანეთთან მაგრამ მე ვუყურებ ამას ანუ ადამიანს მე ვუყურებ როგორც ერთ არსებას იგივე იდეა არის ქრისტიანულ რელიგიაში ჩადებული ქრისტიანულ მორალში ჩადებული და ჩვენ რასაც ახლა აი ამას ვაკეთებთ, აი მე რასაც ვაკრიტიკებთ, თქვენ რასაც ეძახით ჩვენს იდეოლოგიურ განსხვავებას. ნიშნავს სახელმწიფოს შეჭრას ოჯახის საქმეებში. ანუ დანაწევრებას დაყავი და იბატონე პრინციპით, თვითონ ვიღაცების ინტერესების დაცვის მოტივით, ფაქტობრივად შესვლას ოჯახის უფლებამოსილებებში და იქ ადამიანების განსხვავებულ ტიპებად დაყოფა. ეს აბსოლუტურად ეწინააღმდეგება ქრისტიანულ მორალს. ზოგადად ეწინააღმდეგება ქრისტიანულ მორალს. ამიტომ გკითხეთ, რომ ზოგადად ესეთი საუბარი შემდგა რა საერთოდ? ანუ ჩვენ გვესმის, რომ ეს რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის პუტინი რატომაც აკრიტიკებს, აკრიტიკებს მის მეზობელ ქვეყნებს და დასავლეს, რომ აი ამის გამოაო თქვენ როგორ ყვნიანო. ხო და ამაზე რაღაცა მკაფიო პასუხი უკრაინის მოვლენების ფონზე. როდესაც ესეთი იდეოლოგიური დაპირისპირება გვაქვს ვიღაცასთან. აი ეს ესეთი საკითხია ზოგადად, იდეოლოგიური საკითხია. მართლა რაღაცა უისაწყალი ქალები ეგრე კი არ არის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და გეკითხებით თქვენი იდეოლოგიური პოზიციიდან. ადამიანები განსხვავებულები ვართ? ანუ თქვენ ასე ფიქრობთ, რომ ადამიანები განსხვავებულები ვართ და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ როგორ გაგვათანაბროთ შედეგებში და პირველი კითხვა რომელსაც ასევე არ უპასუხეთ იყო ჩემი კითხვა რა არის ის შედეგები როდესაც თქვენ კმაყოფილები იქნებით როცა გაგვათანაბრებთ შეგიძლიათ ამით ფორმულირება არ შეგიძლიათ მე ვიცი რომ არ შეგიძლიათ მაგრამ ჩემი კითხვა და თქვენი პასუხი შეგვიძლია ვიდეოს მივადოთ და მიპასუხეთ თუ შეიძლება იმ კითხვაზეც რა არის ის შედეგი რომლისკენაც მიისწრაფით და როცა მიაღწევთ ამ შედეგს იტყვით რომ შავ მოვრჩით შეხსულა მიზანი მორჩა ხო და მეორე საკითხი იმიტომ გეკითხებით რომ ის არის ეკლესია მას აქვს სხვა დომეინი ასე ვთქვათ საკუთარი ფუნქციონირების და სახელმწიფოს სხვა აქვს და ჩემი აზრით სახელმწიფო ამ შემთხვევაში იჭრება სხვა ინსტიტუციის სფეროში
Ai, ეს არის ამ ჩვენი კონცეფციის პრობლემა. Დიდი მადლობა. Ალობა ბატონო ვახტანგ. ბატონო ვახტანგ, სწორად გავიგე თუ არა, რომ თქვენ ახსენეთ, რომ რუსეთი ასე ვთქვათ, ამ ომს იწყებს, იმიტომ რომ დასავლეთ და ევროპა ყვნის და თქვენც ეთანხმებით რუსეთს? Ara, bodi și anul, când meti de zustă vagă, dacă tu nu ritorică, ara, hoda, ritorică, ara, hoda, argamul, egambo, argamul, egambo, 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 Ai am sigiliz gamochteba is movlenebi chven sazogadoebashi, romelis provotsirebulia am ideologiit. Ai is adamianebi, rovechubebit 13 mais. Batono vaqta. Ai amis gamochteba. Mesmis, mesmis tveni didi madloba. Gvekneba chven mosazrebebi am sakitan dakavshirebit, chemi azrits ragatsebshi emtkhoba, tumtsa shepasebebshi rasats tven ekhla ცდილობთ რომ გამოიყვანოთ ჯობდა კონკრეტული ხმემა კონკრეტული შენიშვნები ამ კონცეფციასთან დაკავშირებით კონკრეტულად რა გაქვთ ხედველობაში რომელი პუნქტი ან რომელ წინადადებას შეიძლება შეცვლა მთლიანად კონცეფციის ესე შეფასება ხო კარგით მაშინ შეფასებებში დიდი მადლობა თქვენ შეფასებაში გთხოვთ ქალბატონო ნინო და შემდეგ განმავწოთ Mă dărțunăbuli, ori cola ce mi colega Zalian Kargat Itznops, format, romitat, comitet, ce inhileba, sakit, hebida, gideur, tchelmida, githrat, rat, omaris, es format. Irom, asta, tanabari, șesazlevo, condes rom, erti githro, erti pasuhi, erti dazustebe, erti pasuhi, costa, arawinari, costupirate, asta, mucemul, bașem, tobrat, gand, kwen, kwen, șesazlevo, basrulat, gamo, irenet. Zalian mi dăg tchavot rom, kwen, sasevet, kwen, sformulireba, și ara, erti uzustoba, da, Zalian maune, asta, sakit, hida, irenet, amito, mimaxe, შესაძლებლობა და ამით დასრულდება ჩვენი დისკუსია, რა თქმა უნდა, თქვენ კენჭისყრაში შეგეძლებათ რომ მიიღოთ მონაწილეობა და თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. Ამიტომ ძალიან გთხოვთ, დავიცოთ ეს ფორმატი და ამქაც დისკრიმინაციული ნუ იქნებით ამ შემთხვევაში. Ესე იგი, ის კითხვა რჩება ჩემი, ანუ თქვენ პარალელი გაავლეთ რომ რუსეთი ფიქრობს რომ დასავლეთი ყვნის და თქვენც ამიტომ დააყენეთ ეს საკითხი რომ ეს კონცეფცია რომელიც ასე ვთქვათ, დასავლურ და ცივილიზებულ პრინციპებს ექვემდებარება, ხომ არ არის განმყვნელი. Რა შეიძლება ეკლესიას მე კიდევ ერთხელ გიფიქსირებთ რომ Clienat în politicuri gundis politica romlosat mețar movatgen, sultan tanhodrașia, eclesia standard, alien cargat icitrom, cioeni erterti, ascot nișnolovani, azris, casatualisti nebeliari, stori tis postulat evita is mimartuleba romlosat cioeni eclesia da. Zogadat sa patriarco an horcile. Sami tom am cutit kit cu snișne biari smis, dar zalian cut hotrom rodzat șeit stebitrom sa zogadoi ba șeit cu anot șeit domașnom tit cu sragat sa suag etept anti-eclesiurs, i cu gai xenot, i knept cu intuga cu cetan hmabuli narco legalize ba da marihuanis cultivația, da in principiu știuci de barom, sa cahla eclesia, da zogadat sa patriarco astucat adocatire. Sami tom picrofrom, ce sa cutari politic, identa it cotari knebat sudi.